საფიქრეთო, სანამ ხა კიდე ორი გამოფენა მიდის საფრანგეთში, ერთი პარიზში და ერთი სენტროპეში ზაფხულში. ვფიქრობ, რომ მანამდე თბილისში ხარ გავაკეთებინა ნამუშევრების გამოფენა, იმიტომ რომ მამაჩემი სურვილი იყო ძალიან დიდი, რომ სანამ ვთქვა რაღაც ერთი პერსონალური დიდი გამოფენა გაკეთდეს, იმიტომ სულობულად გადის ნამუშევრები. და რა ვიცი, რაღა მამაჩემი სურვილი შევასრულა იმის სახსოვნის საპატივცემულოდ. მამაჩემი იყო ძალიან თუ მნიშვნელოვანი ფიგურა ჩემთვის, ძალიან დიდი, ასე ვთქვა, სულიერი საყდანი. საერთოდ ყველაფერი მეყოს გახსნელი. შეიძლება არაფერში არ მოიყოს შეზღუდული. უნდა იყოს მინუს სასრულობა, პლუს სასრულობა, ანუ ყველა მხარეს უნდა შეგეძლოს გახედვა, თუ შეგიძლია, რა ვთქვათ, გახსნელი იყოს და არ შეიზღუდა, რასაც ფაქტიურად ყოველთვის ვცდილობ, რომ არასდროს არაფერს არ მეშინოდეს, არაფერს არასდროს, ანუ ვიყო ყოველს კეთილგანწყობელი, იმიტომ რომ თუ ადამიანი კეთილგანწყობელია, როგორც წესი, ის არაფერში არ იზღუდება. ზღუდავს ადამიანს ძირითადად რაღაცა მავნე თვისებები, იგივე ცოტა შური, ცოტა აგრესია, ცოტა ბრაზი, რაღაცა სხვისი განკითხვა. თუ ამისგან ცდილობ, რომ განთავისუფლდე ადამიანი, მაშინ აბსოლუტურად გახსნის საშუალება გაქვს, გული გაგეხსნას, სული გონება. მე ამისგან ყოველთვის ვისწრაფვი, ასე ვთქვა. მე არ ვიცი ახლა ეს მიღწეული მაქვს, მაგრამ მე ამასაც ცდილობ ძაა, რომ რაღაცა ნებისმიერი წრომა, რომელიც ადამიანს ქაჩავს დაბლა, რაღაცა იმან იმის განაცხადოთ გამთავისუფლდე, თუმცა ეს არც ადვილია. ადამიანი ყოველთვის აღწევს იმას, რაც უნდა. თუ როგორ უნდა იცოდეს რა უნდა პრინციპში. ეხა იმისთვის, აი მაგალითად, მე როცა ვმუშაობ, ამისთვის აუცილებელია ჩემთვის 100%-იანი კონცენტრაცია. 100%-იანი კონცენტრაციის გარდა უნდა იყოს კეთილგანწყობილი, არ უნდა იყოს არც ცუდ ხასიათზე, არც ძალიან გახარებულ ხასიათზე, უნდა იყოს შვიდი და კეთილგანწყობა ქონდეს გარემოს მიმართ. მე ნამუშევარს ვაკებ ხაზით. ხაზით ვაკებ ფიგურას, ხაზით ვაკებ კომპოზიციებს, წამყვანერი ყოველთვის ხაზი. იმისთვის, რომ ხაზს ფლობდე 100%-ით. ამისთვის უნდა იყოს კეთილგანწყობილი შვიდი და ამის ეს სიმშვიდე მხოლოდ ასე ვთქვათ საკუთარ თავზე მუშაობით მიიღწევა, მეტი არაფერც საერთოდ. მხოლოდ ამით. ეს საიდან მოდიოდა აყავს თხოში, მე ძალიან მიყვარდა ზღაპრები, ძალიან მიყვარდა მითები. სულში მამაჩემს აღდით დამსახურდა ბავშვობა შესაძწობოდ. ძილიცი ყოველთვის ასე დაიჭერდა წიგს და გვეკითხავდა და ისევე ძინავდით ყოველთვის ზღაპრები, მითები, ლეგენდების. ძალიან შეიძლება. ანუ ფანტაზია გახსნილი ქონდა ამ მხრივ. აი ეს თქო რა შეზღუდვები, აი არ შეიძლება, ეს არ გააკეთო, ეს არ დახატო, ეგ არ ქონდა. მომჩემი პირიქით უმაღლეს წახდა გახსენი ფანტაზია. კონდეს იყავი თავისუფალი, რაც გიხატება ის დახატა. ხატვა რომ და იყოს აბსოლუტურად უშიშარი. ის რომ აი გადაანთი მნიშვნელობით იყოს ყოველთვის ნამუშევარზე ასახული ის რისი თქმაც გინდა ან არა პირდაპირ გზითან რაც აი ცოტა იგავორეს ცოტა ის ცოტა ყველა ნამუშევარი რაღაც ისტორია მე თვითონაც ამუშავა ყოველთვის ყველები რაღაცებს ჩემთვის
და ნუ მე რაღაცა როგორც ის ხაპარი, როგორც ის მოთხრობა, როგორც რომანი, ეს იქნება თითოეული ნამუში ვარ. ის თითო დეტალი თუროთ ყველაფერ ერთმანეთთან არ გადაგმული დაკავშირებული და ერთი ფიგურა მეორეს მოითხოვს მესამე. ეს სხვა რაც არც წინასა, სა როგორ წარმართება ადამიანის ცხოვრება, ასევე ნამუში ვარც. ნამუში ვარა ყოველთვის, ასე ვთქვათ, არ გულისხმობს მაყურებელს, ის თავის თავშია ყოველთვის. ანუ თავისი სიცოცხლით ცხოვრობს, იმიტომ რომ ერთმანეთთან აქვთ იმათ ურთიერთობა, ნახატის გმირებს, პერსონაჟებს, ანუ თავიანთი ცხოვრება აქვს. ერთმანეთთან აქვთ საქმე და არა მაყურებელთან. იგივე სიხარული, სიძულვილი, სიყვარული, დათმობა, სიბრალული, ეს ყველაფერი თითქოს ნამუშევარში თავს იყრის და რაღაცნაირად, ასე ვთქვათ, არ ერთმანეთთან ზოგი სიმბოლოზი, ზოგი გამომეტყველები, ზოგი მიმოხრე, ზოგი ძირთად მაინც ყველა ნამუშევარში რაღაც შინაარს იტევს. არის თითო ფიგურიანი ნამუშევარი, პატარა აკვარელი, რომელიც მარტო განწყობას ქმნის. Вот разговор сделаю, вот такой мезе магла дадгнен, тавис тавс аджобон, да исини майн сделаю, да ყველა разговор магал сугляр симаглებს ახცენ. Цირთათ ეგეთი ადამიანი მაინტერესებს ყოველთვის. Да ყოველს ეგეთი ადამიანები ყოს და ხატოლი. Ано, ასე ვთქვათ, საკუთარ თავზე ჯობნი ადამიანი. Сент он до самтарбел намшаурები არის. ეს ვაჟებშოვნას იგი არის, ის კალენდარი, რომელიც ხა ბოლოს გამოვიდა. ეს сахарების ბიჭეწურების რამდენიმე ფოტო არის აქ. ეს არის მისი უწმიდესობის ლოცვა სამების მიმართ. ფოტო არის ძალიან დიდი და ციცემდულში ძალიან დიდი ნამუშევარი. მის უწმინდესობის ხელით არის დაწერილი. ეს თვითონ ორიგინალი 1 მეტრიანია და ილახება სიონის საკურთხეველში არის ეს ხატი. ჩემი გაკეთებული ვერ საპატრიარქოში გავაკეთე სამების ლოცვა წერია უწმინდეს. ეს სახარების მიდიაჭურების ფოტოები, ეს შობა. ეს კიდევ ნათლისღება, ესეც მისი უწმინდესობის ლოცვა არის ღვთისმშობლის მიმართ, ესეც გაფორმებული, ესეც დიდი მეტრიანი ის არის დაახლოებით გაფორმებული გარშეულჩებია. ეს ესეც სახარების მიდიაჭურიდან არის აღებული, ეს ნამუშევარი. ნამუშევარი ძალიან ბევრი იყო ფაქტიურად სახარების, უბრალოდ აქ რამდენი სამი ნამუშევარი მაქვს, სამი ნამუშევრის ფოტო მაქვს შეიძლება. საპატრიარქოში მეჩეს მეგობარს ამ მონაზონ თეატრონიას და სანახავად და მის უწმინდესობას შევხვდი მაშინ და მის უწმინდესობა მითხრა რომ რაღაც უზარმაზარ უნიკალურ სახარებაზე მიდის მუშაობა უკვე. ჯერ ვკითხა რომ თუ ვიცოდი ასომთავრული და თუ ვიცოდი ნუსხა ხუცური. მე ნუსხა ხუცური ვიცოდი და ასომთავრულიც. ასომთავრული ვიცოდი ბავშვობიდან და საერთოდ შეფ ნახატებს ასომთავრულად წერდი ყოველ ცოცხა მინდოდა რომ ჩემი ჭკუით ვინმეს არ გაეგო რა შინაარ წერდი ჩემს ნახატებს ყოველ ასომთავრულად. აწერდი ხოლმე. ნუ სახუცურიც ვიცოდი, იმიტომ რომ მის მოწმეს ოპერულ შეხვედრაზე მაჩუკა დავითნი, რომელიც ნუ სახუცურად იყო დაწერილი. და ამის ხათრით ვისწავლე ნუ სახუცური. მითხრა მე მის მოწმესებმა მქონდა თუ არა სული, რომ მოწერაობის მიღმე ძალიან დიდი მადლობა გადაუხად. ის წინდასავის რეზიდენციაში მუშაობდი და ის ჩემთვის ძალიან ისეთი ბედნიერი გარდამტეხი წლები იყო, იმიტომ რომ მე როცა ის წინდასავას შევხვდი, დალიცალებისგან დაცლილი ვიყავ ენერგიისგან აბსოლუტურად, იმიტომ რომ ეს ამქალაქო, მე ამქალაქო დაპირისპირება. ძალიან ძიმეთი მოქმედა ამ განსხვავებულმა ჩემზე. 90-იანი წლები ქვია. და ასე თქო, თელი ჩემი სასიცოცხლო ძალიან ქონდა დახარჯული. ნ
ძალიან დიდი ბედნიერება იყო თავად სახარებაზე მუშაობა, მე იმ გარემოში მუშაობა, დილას რომ მივიდოდი ხომ მე უთენია, წირვას ვესწრებოდი, მე პირდაპირ გვერდით იყო რეზიდენციაში ჩემი სამუშაო ადგილი. გვიანობამდე მუშაობდი ხომ 8 წელს და თალი ფაქტორ 12 საათი მუშაობდი ხოლმე თითქოს. აი ამ ჩარჩოებში ჩარდა მაგრამ სიმშვიდეს, აი ეს რიტმი, მუდმივობა, რომელიც ეკლესიას ახასიათებს, თუნდაც იმიტომ რომ დილას წირვა, საღამოს ლოცვა, აი ამ რიტმში ჩაჯდა, მაგრამ რაღაც მუდმივობის შეგრძნება მომცა. და ამ მუდმივობის შეგრძნებამ თავისთავად უკვე აი ეს ძალების აღდგენა დაიწყო ჩემში, ესე ვთქვათ, სულიერი ძალების აღდგენა, ფიზიკური ძალების აღდგენა. ალუდეს თოფი არ უნდა ატირდა როგორც ქალიო, არ აყრესი არ აღებს, არ ეხარბება თვალიო. ვაჟკაცო, ჩემ გან მოაკლულო ღმერთმა გაცხონოს მკვდარიო. შავე ფრის ტყავსანზე კუჩმე 18 წლის ასაკში პარიზთან ხუდა ხელ შეკულებოდა და მულდა. ისე უცნაურად დავითხრა, როცა ფრის ტყავსანზე ვმუშაობდი მაგალითად, ჩემთვის მთელი ესე თქვა შტაგონების წყარო იყო ფოთა რუსთავი ვეფხის ტყავსანი. მაგრამ მაგეთი ვიძინებდი, მაგეთი ვიყოცებ თითქმის ზეპირად ვიცოდი, ძალიან მიყვარდა. ის იყო ჩემთვის ძალიან ძვირფასი. და ფაქტორად ისე დაემთხვა, რომ მაგდრო შეუმთავაზეს ვეფხის ტყავსანზე მუშაობა. ისევე როგორც უცნაურად დაემთხვა, რომ ის მოუწმინესობა, როდესაც შეუმთავაზა სახარებაზე მუშაობა 2 წელი. ფაქტორად მე არაფერი აღარ მაინტერესებდა. გადავედი მხოლოდ ბლიას ვკითხულობდი, სახარებას ვკითხულობდი, რომ აი სხვა რამეზე დრო არ დამეკარგა. სულ მეგონა რომ სხვა რამეს თუ წავეკითხო, დროის დაკარგვა. ფაქტორად მოციქულთა საქმე თითქმის ზეპირად ვიცოდი, ძალიან მიყვარდა პავლე მოციქულის, პავლე მოციქულის ეპისტოლეები ვიცოდი თითქმის ზეპირად, ძალიან მიყვარდა. და ფაქტორად ეს დაემთხვა, რომ ის მოუწოდებს აი თითქოს არის მომზადებული ვით რომ ვიყავი, მაშინ შეომთავაზა სახარებაზე მუშაობა და შემთხვევით დაემთხვა. მე გააფორმე რაღაც ზღაპრები, ბევრი რაღაცები გააფორმებული, ხოსდოთ არ მახსენდება. და ბოლოს ის ვაჟებშაველა ძალიან მიყვარს. ვაჟებშაველარი ყველაზე ასე ვთქვათ, ესეთი ვაჟკაცური, ყველაზე კეთილშობილი მწერალი, რაც კიბე წარმოვიდგენია, რომ ადამიანი კაცი იყოს. ესე მტრის სიყვარული, მტრის დაფასება მის პოემებში ძალიან მიყვარს, მის პოემების თითქმის ეპირად ვიცი. მაგდროს ჩვენ ქონდა მეც შემოვაღლეს შემოთავაზება, წავსულიყავით კანადაში, გადავსახლებულიყავით, ვერ წავედით, არ გვინდოდა წასვლა, იმიტომ რომ მაშინ იყო კიდე შემოთავაზება ვაშინგტონში, უნდა გადავსულიყავით კიდე სამუშაოდ, მაგრამ არ წავედით, იმიტომ რომ მე თვითონ მახსოვს, როდესაც ადამიანები ვიზ ჩემთვის იყო მნიშვნელოვანი, რომ ვიდიოდა და ქვეყანას დავებდა, ეს იყო ჩემთვის საშიშველი დადაკლესი, რომ აი თქვათ ისეთი ვიდიოდა და ქვეყანას რა ეშველება, იმიტომ რომ აი ისეთი ადამიანები ვიდიოდა ქვეყანა, რომელიც ჩემთვის იყო და აი თქვათ რაღაც ცოტა საყდენივით. და ვიფიქრე რომ ვიღაცისთვის მეც საყდანი ვარ და რაღაც არ მომინდა რომ წასულიყავი. ვიცოდი რომ ბევრი ადამიანისთვის მეც საყდანი ვიყავი. მე მახსოვს ჩემ ბავშვობის განს და მეგონა ხოლმე რომ გარემოარი ციხე, აი ესეთი გზა მქონდა ხოლმე, ნაცრისფერი ციხე და მე გქონდა ხოლმე რომ აი ვიხუთები და სუნთქვა არ მყოფნის. და ერთხელ დაეჩემს თხოვე რომ მოთხარი, მე სკოლაში აღარ მეთქი. დაეჩემს ეცოდა ჩემი ხასიათი და მეთქი, კარგიო, ნუ ივლიო, მიშა კობახიძე საკვეთა თავშულებისთვისო, თავშულების სახში ცხოვრობენ, არ უნდა რომ იმ გარემოში იყოს და ეს მასწავლებლები მოდიან, თქვათ მასთან სახში. ეს ისე მითხრა, ეცოდა რომ მე ხა თავრემ ჩემს დამთანხმებოდა რომ ჩემს თავისუფლება მოეცა, არჩევანის საშუალება მოეცა. ეს გადამივლიდა ეს განწყობა და მართლა როგორც დაეჩემ მითხრა რომ კი, შესაძლებელი არის. და დავშვიდი რომ შესაძლებელია და წავედისო ჩვეულებრივად სკოლაში კარგად სწავლობ და გავაგრძელე სწავლა, მაგრამ თავისთავად ის რომ აი შეუძლებელი არ მეყარდა რაღაცა რომ იყო შეუძლებელი. მინდოდა რომ ცოდნოდა რომ ყველაფერი შესაძლებელია. ჩემი საზრით ადამიანი თუ გულწრფელია თავის დამუშევარში, თავის გამოხატულებაში, ეს უკვე ძალიან მნიშვნელოვანია და არასდროს სიყალბე არ უნდა შეეპაროს ხელოვანს. გულწრფელი უნდა იყოს თავის, თქვათ, აი ეს თქვათ გამოხატულებაში, არ უნდა იყოს დამზერელი იმაზე, რომ აბა მაყურებლისთვის ეს როგორ ჯობია. შენ რაც გინდა, შენ რასაც თვლის, უნდა გააკეთო ყოველთვის. შენ მსხვერპლი არ ძალიან მნიშვნელოვანი იმხრივ, რომ ჩვენ როგორ სუნთქვა, როგორ წყლის დალევა, ესეთი აუცილებელი, ეს არის ერთადერთი ყველაზე მნიშვნელოვანი გამოხატვის საშუალება. ჩემი თქვა გზდობის ფიქრის აზრის სამხედველობის განწყობის ყველაფერს მხატვრობით გამოხატავდა ჩემთვის როგორც
ალი დალიო ისუნ თქო დილას გაიღო ოპერ დაიბანეს ისეთი ბუნებრივი მოთხოვნილება და ამის გარაშე შემოცხება არ არსებობს და გამრაცხული აბსოლუტურად სალამ ცოცხალი ვარ ხატავ და როცა აღადავხო და აღარ ცოცხალი აღარ ვიქნები ნამდვილად ვიცი ერთრამეს ვიტყოდი, რაც ნამდვილად ვეცი და მაგაში ეჭიარებარება ერთ-ერთი წამით. რო ადამიანი თუნდაც რომ თანამდებობაზე იყოს, ნებისმიერ რასაც საქმესაც არ უნდა აკეთებს, რა პროფესიისაც არ უნდა იყოს. მით უმეტეს თუ მას თანამდებობა უჭირავს, მით უმეტეს თუ ის რაღაცა მართველია, მით უმეტეს მას თუ რაღაცით მოეწახება საქართველოს ბედი. საქართველოს ბედი თვითონ ჩვენთან გასახება უნდა გვითხრას ნებისმიერ პროფესიისას. ყველამ თავისი საქმე უნდა გააკეთოს ძალიან ძალიან გულდასმით. და უსაზრო სიყვარულით საქართველოს მიმართ. თუ შესაძლოა შენი ქვეყნის სიყვარული ბოლომდე არ აქვს გატარებული, მაშინ შენი ფასი ფაქტურად შეიძლება თქოს არაფერი არ არის. მაშინ შეიძლება თქვა თუ შენ შესაძლოა 100%-იანი სიყვარულით არ აკეთებს, სადაც დაინიშნე, სადაც ხარ და აქ საქართველოს შენი ქვეყნის ინტერესები არ აქვს 100%-ით ბოლომდე გახსნელი. მაშინ შეიძლება თქვა რომ ფუჭად გიცხოვრია დედამიწის ზურგზე და შენი ცხოვრება და შენი მოსვლა შენი წასვლა არაფერი არ ყოფილა. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია თითოეულმა ჩვენთაგანმა ჩვენი საქმე ჩვენი უსაზღო სიყვარულით გააკეთო ციკლს აქ რასაც არ უნდა აკეთებ თუ სიყვარული მასში არდებს არაფერი არ გაიკეთებია მასში სანახეულოა ყველაფერი რასაც ვაკეთებთ ჩვენ ერი და ბერი უნდა იყოს უსაზღო სიყვარულით გაკეთებული და საქართველოს უნდა იყოს ყოველთვის გათვალისწინებული ამ შესაქმეში ყოველთვის შენი ქვეყანა იმიტომ რომ საქართველო არის ძალიან გამორჩეული ქვეყანა დედამიწაზე ჯერ მისი ფასი სამწუხაროდ სოფლიოში ვერ გაირკვა იმიტომ რომ გარეუპირობა მეგუშლის ხალს მაგრამ მე ნამდვილად ვიცი რომ საქართველო არის გამორჩეული ქვეყანა დედამიწაზე სოფლიოში გამორჩეული ქვეყანა და გამორჩეულ ადგილს დაიკავებს აუცილებლად ეს არის უფაქიზესი ქვეყანა რომელიც სიხარულს ატარებს სიყვარულს ატარებს და ამდენი წელიწადი ღვთის სახელით ღვთის ქრისტეს სახელით იბრძოდა და იგერიებდა მტერს და არსებობდა რა. იმიტომ ეს გამორჩეული ქვეყანაა, ნამდვილად ესეა, ნამდვილად ესეა.